საღამოშვიდობისა თქვენ უყურებთ მაესტროელებს ირაკლი მაისტროაძესთან ნანუკა იორდანიშვილთან და თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. საღამოშვიდობისა. ტყვია რომელიც ჩვენს ორგანიზმში აღწევს და კლავს. ჰაერი, ნიადაგი, საკვები, სამშენებლო მასალა, ავეჯი და სათამაშოები. ეს ყველაფერი შეიძლება ტყვიით მოწამვლის წყარო გახდეს. ტყვის ნებისმიერი შემცველობა ორგანიზმისთვის უკიდურესად საფრთხეა. განსაკუთრებული რისკჯგუფი 6 წლამდე ბავშვები არიან. ტყვია აღწევს სისხლში და ლაგდება ძვლოვან სისტემაში. ეს ყველაფერი კი ბავშვის გონებრივი და ფიზიკური განვითარების მნიშვნელოვან შეფერხებას იწვევს. საქართველოში ტყვის შემცველობის განსაზღვრისთვის ანალიზი რამდენიმე კლინიკაშია შესაძლებელი და მაქსიმალური ფასი 150 ლარს აღწევს. თუმცა ქვეყანა ახლა იუნისეფის მასშტაბური კვლევის შედეგების მოლოდინშია. სისხლის ნიმუში 1500 ბავშვს აუღეს. მასალას კი იტალიაში იკვლევენ. სწორედ ამ კვლევის შედეგებმა უნდა აჩვენოს ქვეყანაში პრობლემის მასშტაბები, რის შემდეგაც სახელმწიფომ ტყვის მაღალ შემცველობასთან დაკავშირებული ბრძოლის ახალი სტრატეგია უნდა განსაზღვროს. ვიდრე სახელმწიფო ბრძოლის აი ამ ახალ სტრატეგიას შეიმუშავებს, უკვე არსებობს გარკვეული რეგულაციები, რითაც სახელმწიფო მოქალაქეების დაცვას ცდილობს. მაგალითად, მოქმედებს კანონი, რომელიც საწვავში ტყვიისა და სხვა მძიმე მეტალების ზღვარს ადგენს, თუმცა საქართველოს ევროკავშირის წინაშე აღებული ვალდებულებები 2019 წლის 1 სექტემბრამდე ბოლომდე უნდა შეასრულოს და მაქსიმალურად დააახლოვოს მომხმარებლების ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების დაცვის სტანდარტი ევროპულ მოდელთან. ტყვის მაღალი შემცველობა კი პრობლემად რჩება. უფრო მეტიც სტატისტიკა მზარდი და საგანგაშოა. ერთ-ერთი ბოლო კვლევის ავტორი ნოდარ ტანგიაშვილი, ექიმი ტოქსიკოლოგი ინგა ღვინერია და სახელმწიფო უწყებათა წარმომადგენლები იქნებიან დღეს მაესტროელების სტუმრები და სწორედ მათთან ერთად ვეცდებით გავაანალიზოთ, ვითარება და გავიგოთ, როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ტყვიას, რომელიც კლავს. ტყვია რომ კლავს და ერთად რომ უნდა ვებრძოლოთ, რომ აღარ მოკლას, ამაზე ყველაფერთან ხვდებით. როგორც დღეს სწორედ ამ გზების ძიებით დავინტერესდით ჩვენ და ჩემი კოლეგა სალომე ლაბაძე დაინტერესდა კონკრეტულად ამ თემით და ამ საკითხით. რამდენიმე ადამიანს შეხვდა, რომელსაც უშუალოდ შეეხო ეს პრობლემა. სალომე, რას ამბობენ ეს ადამიანები, როგორია სიმპტომები, რა გავლენას ახდენს მათ ცხოვრებას, ყველაფერი საინტერესოა. სიუჟეტის დასაწყისში ჩვენ მაყურებელს გავაცნობთ მშობელს, რომელმაც საკუთარი შვილების სისხლში ტყვის მაღალი შემცველობა ჯერ კიდევ 2 წლის წინ აღმოაჩინა, თუმცა მას დღემდე არ აქვს პასუხი კითხვაზე, როგორ შეაღწიეს ტყვის ნაწილაკებმა მისი შვილების სისხლში. ის მხოლოდ ვარაუდობს, რომ ეს შეიძლება გამოწვეული იყოს საღებავით, რომელიც არემონტოდ გამოიყენეს წლების წინ, მაშინ როდესაც ის ფეხმძიმედ იყო, თუმცა ეს მისი ვარაუდია. ის ვერ გამორიცხავს, რომ შეიძლება ვთქვათ, ტყვის მაღალი შემცველობა უკავშირდებოდეს და გამოწვეული იყოს მძიმე ჰაერით, რომელსაც უთქვამენ მისი შვილები წლების განმავლობაში. სალომე, ტყვის მაღალ შემცველობაზე საუბრობ შენ, მაგრამ ტყვის შემცველობაც კი ორგანიზმში უკვე პრობლემაა, ხო? ანუ არ აქვს მნიშვნელობა ეს, რომ მაღალი თუ დაბალი, საერთოდ არ უნდა იყოს. განსაკუთრებული პრობლემა ეს მაშინა, როდესაც საქმე გვაქვს სხვა ტიპის დაავადებებთან. ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ იმას, რომ გმირი, რომელსაც ჩვენ მაყურებელს ვაცნობთ, არის აუტისტური სპექტრის მქონე. მას ისედაც რთული მდგომარეობა აქვს და როგორც მშობელი განმარტავს, ამ რთულ მდგომარეობას და მის განვითარებას კიდევ უფრო აფერხებს ტყვის მაღალი შემცველობა, რადგან ეს იწვევს ხშირად მისი გონების დაკარგვას, შეკუმშვას გონებისას, სხეულის დაჭიმას, ეპილეფსიას და ბევრ სხვა პრობლემას. საინტერესოა, მშობელს აქვს ინფორმაცია, საშუალება, გზები არსებობს, როგორ გამოვიყვანოთ უკვე სხეულში მოხვედრილი ტყვია ორგანიზმში. მშობლის ინფორმაციით სხეულისგან ამ ტყვის გამოყვანა ვერ ხერხდება, მან ყოველ შემთხვევაში ასე განგვიმარტა ჩვენ, თუმცა მისთვის მთავარი შეკითხვა ასე ყალიბდება, როგორ მიაგნოს მან წყაროს, რომლისგანაც მისი შვილები დაავადდნენ ტყვით. ანუ ეს არის მთავარი შეკითხვა, რომელზე პასუხის გაცემასაც ელოდება ის მათ შორის ჩვენი გადაცემის მეშვეობითაც ამ შემთხვევაში. ანუ შეუძლებელია ასეთი ანალიზის ჩატარება, რომ დავადგინოთ რა არის წყარო, რითაც ადამიანებს ეზრდება ტყვის შემცველობა ორგანიზმში. როგორც მშობელი განმარტავს, ეს მისთვის აღმოჩნდა შეუძლებელი იმის მიუხედავად, რომ მან ყველა რესურსი გამოიყენა იმისთვის, რომ კონკრეტულად და ზუსტად მიეგნა იმ წყაროსთვის, რომელმაც გამოიწვია მისი შვილების ტყვიის ინტოქსიკაცია. ნახოთ სალომე ლაბაძის მიერ მომზადებული რეპორტაჟი ამ პრობლემის შესახებ. საკმაოდ ენერგიულია გაბრიელი, ხალისიანი, თამაშობს, მაგრამ სამწუხაროდ სულ არ არის ესეთ კარგ მდგომარეობაში, არის პერიოდები, როდესაც აი ესეთ მდგომარეობაში გადაყავს სასწრაფო დახმარების მანქანით, ჟანგბადის ასუნთქებენ და საათობით შეიძლება იყოს ესეთ უგონო მდგომარეობაში. გონება 9 წლის გაბრიელმა უკვე 4-ჯერ დაკარგა. მიზეზის დადგენა ექიმებმა ვერც ერთხელ შეძლეს, ამიტომ დედა ახლა მხოლოდ ვარაუდობს, რომ სუნთქვის უეცარ შეკავება სხეულის დაჭიმვასა და გონების დაკარგვას გაბრიელის ორგანიზმში აღმოჩენილი ტყვია იწვევს. გაბრიელსა და მის უმცროს ძმას სისხლში ტყვის ჭარბი შემცველობა 2 წლის წინ დაუდგინეს, თუმცა როგორ შეაღწია მამნე ნაწილაკმა ბავშვების ორგანიზმში, დედამ ამ კითხვას პასუხი ვერ მოუძებნა.
კი ბატონო, მე ჩემი ფინანსები და ჩემი საშუალებით დავადგინე, რომ ტყვია ნამდვილად აქვს ჩემ შვილებს სისხლში, მაგრამ რა გავაკეთო ამის შემდეგ? მე არ მაქვს, არ შემიძლია რომ შევამოწმო და აღმოვაჩინო წყარო, საიდან აქვს ტყვია და რაღაცნაირად უშველო. რა გავაკეთოთ, ესეც არ ვიცი. ტოქსიკოლოგები არ არიან დღეს მზად, მე ორჯერ ვიყავი, მივაკითხე რა გამეკეთებინა, რომ არ მომატებულიყო, ვერ მეუბნევიან. ყოველ შემთხვევაში აქამდე ვერ მეუბნეოდნენ, რითი დავხმარებოდი ბავშვებს. როგორ ხდება ტყვია ადამიანის ორგანიზმში? კვლევამ, რომელიც 17 ოჯახში ჩატარდა, დაბინძურების დღემდე უცნობი წყაროები გამოავლინა და ტყვიას შესწავლილი საყოფაცხოვრებო ნივთების ნახევარში მიაკვლია. სპეციალისტები განმარტავენ, რომ სამომხმარებლო პროდუქტებში ტყვის შემცველობას სახელმწიფო საერთოდ არ ამოწმებს. შეიქმნება სახელმწიფო სისტემა, რომელიც ამ პროდუქტებს გააკონტროლებს. თუმცა ეს არის საკმაოდ მცირე ჩამონათვალი და ამ ჩამონათვალში არ შედის ჰიგიენის საშუალებები, საკანცელერიო ნივთები, კოსმეტიკა, ავეჯი და ასე შემდეგ. აი ძალიან ბევრი რამ, რასაც ყოველდღიურად ვეხებით, მოვიხმართ და რაც პოტენციურად შეიძლება არსებობდეს ტყვიის და არა მხოლოდ ტყვიის წყარო. ტყვიას შვილის სისხლში მერაბ კეჩხოშვილმაც მიაგნო. კვლევაში მოხალისედ ჩაერთო და დაადგინა, რომ დასაშვებზე მეტი კონცენტრაციით მის ოჯახში ტყვიას გალინა ბლანკას კუბები შეიცავდა. ახლა პროდუქტი მის სახლში აღარ მოიძებნება, თუმცა როგორ დაიცვას თავის სხვა მავნე საკვებისგან, მერაბმა ეს ჯერ კიდევ არ იცის. პატარა დეტალებს კი გამორიცხავდა შეცვლი, მაგრამ ჯამში ამას თუ სახელმწიფომ რაღაცა ქმედითი არ მიიღო, ვერ გაექცევი, იმიტომ რომ სახში შეიძლება მაქსუნელში არ აღმოჩნდეს, მაგრამ სადღაც რო ჭამ არ იცი რას უნელია და ყველაზე პრობლემა ისაა, რომ ვინც აკეთებს თუნდაც რესტორანში შეიძლება იმანაც არ იცოდეს მაქსუნელში არის თუ არა, მაგრამ არაფერი არ მოწმდება, არ კონტროლდება. კვლევის ავტორებმა ტყვიას ჰაერშიც მიაკლიეს. შემოწმება თამარაშვილის ქუჩაზე ერთჯერადაც ჩაატარეს, თუმცა მტვერში აღმოჩენილი ტყვიის მაღალი კონცენტრაცია მათი აზრით პრობლემის სიმწოვეს ნათლად წარმოაჩენს. ამ წინში აღმოჩენილი კონცენტრაცია საკმაოდ დამაფიქრებელი არის, ჩვენც სწორედ ამან დაგვაფიქრა და საჭიროებს ეს მონაცემები გადამოწმებას კიდევ ერთხელ სიღრმისეულ კვლევებს, რომ ნამდვილად დავწუნდეთ რა ხდება ჩვენს გარშემო, რა ხდება დღეს თბილისის ატმოსფერულ ჰაერში. როგორ აღმოვაჩინოთ დამაბინძურებელი წყაროები და როგორ დავიცვათ თავი ტყვის შემცველი პროდუქტებისგან. ამ პასუხს კვლევის მონაწილეები ახლა სახელმწიფოსგან ელოდებიან. პასუხსელის თავად სახელმწიფოც. პირველი მასშტაბური კვლევის შედეგები თვის ბოლოს იტალიიდან უნდა გამოიგზავნოს და გაირკვეს არის თუ არა და რა დოზით ტყვია 1600 ქართველი ბავშვის სისხლის ნიმუშში. ახლა კი ვნახოთ უფრო დეტალურად როგორია ამ საკითხზე ჩატარებული კვლევის ბოლოს შედეგები. 2019 წლის იანვარ-მარტში საინიციატივო ჯგუფისა და ფიზიკის ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომლის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად თბილისში მცხოვრები 17 ოჯახიდან აღებულ 268 სინჯიდან ყოველ მეხუთეში ტყვის ჭარბი რაოდენობა აღმოჩნდა. გამოიკლიეს ასევე ქუჩის მტვერიც. ტყვის ჭარბი რაოდენობა აღმოჩნდა როგორც სამშენებლო და სარემონტო სამუშაოებში, ასევე სათამაშოებში, სუნელებში, კოსმეტიკაში, ბიჟუტერიასა და სხვა ნივთებში, რომელთანაც ჩვენ ყოველდღიური შეხება გვაქვს. კვლევაში ჩართულები იყვნენ საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის, მწვანე ალტერნატივა, პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის, საქართველოს კვლევებისა და განვითარების ცენტრი, ასევე ხარისხის ლაბორატორია, აქტიური მოქალაქეები, მოხალისეები, რომლებიც სხვადასხვა ორგანიზაციაში მუშაობენ. ინიციატივის მხარდამჭერი კი ფონდი ორბელიანი საქართველოა. ლაბორატორიული კიდევ ერთი კვლევის შედეგებით შემოწმებული 200 ადამიანიდან 75%-ზე მეტ სისხლში ტყვის მაღალი შემცველობა დაუდგინა, არამთუ შემცველობა, უბრალოდ მაღალი შემცველობა. მათ შორის კი უმეტესობა ბავშვია. შემოწმება 3 თვის მანძილზე გრძელდებოდა. ინფორმაციას კლინიკა ნეოლაბზე დაყრდნობით ვავრცელებთ. შემოწმების პროცედურა ამერიკულ მეთოდს ემყარება. ამ ლაბორატორიული კვლევის ავტორები აცხადებენ, რომ საქართველოში დაბინძურების ძირითადი წყარო ამ შემთხვევაშიც სამშენებლო მასალები, ძირითადად ტყვის შემცველი საღებავები და გამონაბოლქვია, რომელიც ტყვის შემცველი საწვავის შედეგად დაბინძურების წყარო ხდება. ახლა უნდა შემოგვიერთდეს სტუმარი ნოდარ ტანგიაშვილი, კვლევის კოორდინატორი და ძალიან ბევრ საინტერესო დეტალს შევიტყობთ, იმედი მაქვს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ ნოდარ, კვლევაზე რომ გვიამბოთ და ასევე ისიც საინტერესოა, ახლა გავიგეთ ბოლო წლების განმავლობაში ამ პრობლემის შესახებ თუ ადრეც იყო უბრალოდ ყურადღებას არ ვაქცევდით ამას? ამ პრობლემის შესახებ ჩვენ გავიგეთ განსაკუთრებით ნიუ-იოტკის ჯანდაცვის დეპარტამენტის მიერ, რომელმაც
აღმოაჩინა ქართულ ემიგრანტებში, ბავშვებში და ორსულებში სისხლში ტყვიის ჭარბი რაოდენობა, შემდგომ მივიდნენ მათ ბინებში და გადაამოწმეს სხვადასხვა ნივთი და აღმოჩნდა, რომ ქართული სუნელი შეიცავდა ჭარბ რაოდენობას ტყვიისა. ჩვენც სწორედ აქედან გამომდინარე გადავწყვეტ, რომ ჩაგვეტარებინა ეს კვლევა, ჩვენ ვიფიქრეთ, რომ შეუძლებელია მხოლოდ სუნელები ყოფილიყო წყარო ტყვიის, როცა ბევრი ადამიანი უკვე მათ შორის Facebook-ში წერდა, რომ მე დამედგინდა, მათ შორის ბევრი იყო უცხოელი ტყვია. ამიტომ ჩვენ ვიფიქრეთ, რა შეიძლება იყოს კიდე სხვა კატეგორიები, ასე თქვა, წყაროებისა. ეს ზოგადად ცნობილია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში რა არის ხოლმე ყველაზე გავრცელებული წყაროები, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებდა უშუალოდ გვენახა რეალური ოჯახების მაგალითი. ამიტომ ჩვენ მივმართეთ მოსახლეობას სოციომედიის საშუალებით, ტელევიზიის საშუალებით, რომ გამოხმეურებოდნენ და ერთი ოჯახის წევრს მაინც თუ ქონდა ჩატარებული სისხლში ტყვიის ანალიზი და დაუდგინდა ან ნორმასთან მიახლოებული, ან ნორმაზე მეტი, ან ნორმაზე ნაკლები, ჩვენ მივედი და ჯამში ესეთი იყო 17 ოჯახი და ჩვენ ჩავატარეთ მცირე ეპიდემიოლოგიური კვლევა, ანუ ჩვენ ვეცადეთ გაგვეგო რა ის ესე იგი წყაროები ამოგვეჩინა უშუალოდ სახლის კერაში. ესეთ რამ პირველად მოხდა საქართველოში, ადრე მხოლოდ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ატარებდა ჰაერის სინჯებს, ასევე წყლის და ნიადაგის, ხოლო ჩვენ უშუალოდ ოჯახში შევედით და ავიღეთ თითო ოჯახიდან 20-მდე სინჯი, ჯამში 268 სინჯი, ეს იყო რა თქმა უნდა საკვები და ასევე სუნელები, მაგრამ ამასთანავე სამხმარებლო ნივთები, რომელიც არ ექვემდებარება არანაირ კონტროლს სახელმწიფოს მხრიდან, იქნება სამზარეულოს ნივთები თუ და ჭურჭელი თუ ასევე ბავშვის სათამაშოები, იმიტომ როგორც წესი ბავშვი იყო ესეთ ოჯახებში, ასევე სამშენებლო სარემონტო მასალები, განსაკუთრებით საღებავი, იმიტომ რომ ზოგადად ცნობილი ფაქტია, რომ საღებავი არის მთავარი წყარო, რომელიც მე შეიძლება მოხდეს ან საკვებში, ან სათამაშოში, ან პოლიგრაფიულ მასალაში და საკანცელარიო ნივთებში, ტექსტილში და ასე შემდგომ. ჩვენ ასევე ავიღეთ ბიჟუტერიის და კოსმეტიკის ნივთები და გადავამოწმეთ ნაწილი ლაბორატორიულად აკრედიტებული მეთოდით, ნაწილი თვისობრივად, მეგულისხმობ სურსათ, წყალს და ქიმიურ საშუალებებს, რომელსაც ასევე ჩვენ შევამოწმეთ. იქ ჩვენ ატომურ აბსორბციული მეთოდით გადავამოწმეთ. შედეგები, დიახ, აი შედეგებზე რომ გვიამბოთ, საგან გაშუა ეს ახლა რაზეც თქვენ საუბრობთ, იმდენი რაღაც ჩამოითვალა, რომ თუ ყველაფერში ტყვის შემცველობა, ან აი ესეთი მდგომარეობა თუა, ეს უკვე განგაშის ზარების შემოკვრის საფუძველს იძლევა? ეცედა საგანგაშო არის თუ არა, ჩვენ ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ არ ვიცით მასშტაბიან. ჩვენ ვერ განვაზოგადებთ ამ 17 ოჯახის 268, ასე ვთქვათ, ნივთს, ხო? თელ მილიონახევრიან ქალაქზე თუნდაც. ის ამდენად საგანგაშო არის თუ არა, ამას ჩვენ იუნისეფის კვლევა გვეტყვის, როდესაც რეპრეზენტაბელური 1600-მდე ბავშვის შედეგი დაიდება, რომლის უკვე განზოგადება მთელ ქვეყანაზეც კი შეიძლება და გავიგებთ, თქვათ, სისხლში, აი რამდენს აქვს ბავშვების მაგალითზე. მაგრამ საინტერესო და გამაფიქრებელი ნამდვილად არის ის, რომ თვითონ წყაროების მრავალფეროვნება მართლაც არის საკმაოდ დიდი. ანუ შეიძლება ეს იყოს ან სათამაშო, ან შეიძლება იყოს საკვები, თუმცა საკვების შემთხვევაში ყველაზე ნაკლებია 6% აღმოაჩინეს ჩვენ მხოლოდ, უბრალოდ ის სუნელი იყო განსაკუთრებით პრობლემა. შეიძლება იყოს მაგალითად ჩანგალი, რომელშიც ჩვენ აღმოაჩინეთ. ბატონო და თქვენ ეხლა პროცენტებზე საუბრობდით. შეიძლება დაახარისხოთ თქვენი კვლევის მიხედვით, ყველაზე მეტი საფრთხის შემცველი სამშენებლო მასალები იყო თუ სათამაშოები? პროცენტულად რო გითხრათ, ხარისხობრივად როგორ დალაგდა საფრთხის შემცველი საგნები, ნივთები? კი. ხოლო და აი ამ 17 ოჯახის 268-დან შემიძლია გითხრათ, ეს არის პირველ ადგილზე ჩვენ სამშენებლო მასალებში აღმოაჩინეთ ყველაზე მეტი იყო, თქვენ წარმოვიდგინეთ, ცემენტი, გაჯი, ბლოკი, თუმცა ბევრი ნიმუში მართალი გითხრათ არ აგვიღიათ, რაც ავიღეთ პირდაპირ აღმოჩნდა, ერთ ოჯახში ავიღეთ და აღმოჩნდა. ასევე ეს იყო ხელოვნური ქვა, რომელიც კუსტარულად იყო სავარაუდო დამზადებული მაგიდის ზედაპირი და საღებავი როგორც ახალი, ბრენდული, ახალ გარემონტებულ ბინაში, ისე საღებავი სარკის ჩარჩოდან, რომელიც არის ძველი და ასევე კარფანჯის საღებავი, რომელიც არის 15 წლის წინანდელი. ანუ როგორ შეგვიძლია ასეთ ნივთებთან ბრძოლა, იგივე თუ სამშენებლო მასალაში ასეთ შემთხვევაში რა უნდა ქნას ოჯახმა? არსებობს რამე, რაც მაგალითად შეამცირებს ამ ტყვის ზემოქმედებას ოჯახის?
ეს? საქართველოს უნდა შეუერთდეს იმ ქვეყნების რიგს, სადაც რეგულირდება ტყვის შემცველობა საღებავში, როგორც ქვეყნის შიგნით თუ იწარმოება, ისე იმპორტირებული ესე იგი სამშენებლო მასალები უნდა ექვემდებარებოდნენ, როგორც არის სურსათის უნებლობის სამსახური, რომელიც აკონტროლებს სურსათს, მათ შორის მძიმე მეტალებზე და ასევე საბაჟო დეპარტამენტი, რომელიც საზღვარზე აკონტროლებს სურსათს, ხო? სხვანითები რა დააშავეთ, ანუ ის იმათთან ჩვენ შეხება არა გვაქვს? არა გვაქვს ჩვენ შეხება სათამაშოებთან, ჩვენ ბავშვებს არ აქვს შეხება სამშენებლო მასალებთან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა რომელიმე უწყება ამაზეც აიღოს პასუხისმგებლობა, უნდა იქნეს მიღებული რეგლამენტი, ისე როგორც მოუწევთ, იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულება და ევროპასთან დაახლოება ითვალისწინებს უსაფრთხო გარემოს, უსაფრთხო საკონსტანსიო. თუმცა ვიდრე ახალი რეგულაციები გვექნება, უკვე არსებულს რა უნდა ვქნათ? კედელი, რომელიც აშენებულია ასეთი ტოქსიკური ნივთიერებებისგან, რომელიც ტყვიისგან ტყვის შემცველია. ასეთ შემთხვევაში არსებობს რამე გამოსავალი? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ ხდებოდეს ამტვერება ამ ნივთიერების, ანუ მაგალითად თუ საღებავია ამ ბავშვს არ ქონდეს მასთან შეხება, ან არ იქერცლებოდეს, ანუ განსაკუთრებული საშიშია, ამიტომაც არის ძველი საღებავი. და რაც შეეხება სხვა მასალებს, ის თუ არის დაფარული, ასე ვთქვათ, დაცული ზედაპირით, არსებობს სხვადასხვა წესი, შეიძლება ცელოფნის გაკრავა, შეიძლება ბოლო-ბოლო გადაღებვა. ჩვენ შპალერშიც აღმოვაჩინეთ ერთ-ერთ ნაკლებად ხარისხიან შპალერში, სავარაუდოდ ისევ და ისევ საღებავიდან, პიგმენტებიდან მოხვედრილი, ანუ ჯობია რომ თქვათ, ვინც იცის, ხო? აი პრობლემა სწორედ ამაშია, რომ როგორ აღმოაჩენან მოქალაქეებიც ამას კითხულობენ და ჩვენ ძალიან ბევრი გვიკავშირდება და გვეუბნება, რომ იქნება ჩვენთანაც მოხვიდეთ და ჩაატაროთ კვლევა. უბრალოდ ჩვენი რესურსი ვერ წდება. ჩვენ ვართ სამოქალაქო საზოგადოება, ჩვენ ვართ მოხალისეები, რომლებმაც ლაბორატორიასთან და ესე ვთქვათ, მეცნიერებთან ერთად ეს კოალიცია გავაკეთეთ დროებითი და მე მიხარია, რომ სახელმწიფო ცოტა გამოგხიზდა და დიდი მადლობა, რომ მოგვაწოდეთ ეს ინფორმაცია და გააკეთეთ საზოგადოებისათვის ეს კვლევა. ყოველ შემთხვევაში წითელი წერტილი მოინიშნა, საიდანაც საფრთხის განგაშის ზარი უნდა შემოიგრას ქვეყანაში და ყოველ შემთხვევაში მეტი პრევენცია გატარდეს. მადლობა, ნოდარ ტანგიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი უნდა შემოგვიერთდეს შემდეგი სტუმარი, ექიმ-ტოქსიკოლოგი ინგა ღვინერია. ხალბატონო ინგა, მოგესალმებით. პირველი კითხვა იქნება ასეთი. მოგესალმებით. ჩვენ ვიცით, რომ ბავშვები არიან განსაკუთრებული რისკჯგუფი. რატომ არიან ისინი განსაკუთრებული რისკის ქვეშ? მადლობა მოწვევისთვის. ესე იგი, თუ გავითვალისწინებთ ჩვენ იმ საშიშროებას, რასაც ტყვია, როგორც მძიმე მეტალი, პრიორიტეტული და მბიძურებელი უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას, მაშინ ადვილი წარმოსადგენია, რატომ არიან ბავშვები ასეთი დიდი რისკის ქვეშ. უპირველეს ყოვლისა, რაზედაც მოქმედებს ტყვია, ეს არის ცენტრალური ნერვული სისტემა, შემდეგ სისხლი, კუჭ-ნაწლავის ტრაქტი, გულსიზართა სისტემა, რეპროდუქციული ჯანმრთელობა და ბოლოს, ესე იგი, ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ის აღიარებული არის როგორც მეორე კატეგორიის კანცეროგენი. ეხლა აქედან რატომ არის განსაკუთრებით სენსიტიური ჯგუფი ბავშვები, რამე თუ ბავშვის ორგანიზმში ტყვია ხდება, აი შემიძლია ასე ვთქვა, რომ დედის ორგანიზმიდან თუ დედის ორგანიზმში არის ტყვის გარკვეული რაოდენობა და ეს არ არის გამორიცხული რომ იყოს, ორსული ქალის ორგანიზმიდან პლაცენტარული ბარიერის გავლით გადადის ბავშვის ორგანიზმში და გროვდება ტყვიას ახასიათებს ორგანიზმში დაგროვების ძალიან დიდი უნარი და სხვადასხვა ორგანოებში განაწილების, ბავშვი იბადება უკვე გარკვეული მარაგით, თუ შეიძლება ასე ითქვას, ბრჭყალებში ტყვის მარაგით, შემდეგ ემატება ჩვენს გარემოში არსებული ტყვის კომბინირებული მოქმედება, ანუ ეს არის როგორც საჭმლის მონელებელი ტრაქტიდან, ისე სასუნთქი გზებიდან და გამორიცხული არ არის კანიდანაც მოქმედება და ამდენად ბავშვის ორგანიზმი, რომელიც ჯერ არ არის ჩამოყალიბებული და მზად იმისთვის, რომ აი ასე დიდ წინააღმდეგობას გაუწიოს, დიდ მტერს გაუწიოს გარკვეული წინააღმდეგობა, ბავშვებზე განსაკუთრებულ ზემოქმედებას ახდენს და ეს რა არის სიმპტომები, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ და ჩავიტაროთ კვლევა? და ესე იგი ეს უპირველეს ყოვლისა, როგორც აღნიშნე, მოქმედებს ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე და აქ გამოიხატება ბავშვის გონებრივი განვითარებაზე და საერთოდ განვითარების ჩამორჩენა. ბავშვი არის ნაკლებად დამორჩილებადი, სკოლაში უჭირს ურთიერთობა, უჭირს კითხვა, ინტელექტუალური შეფასების მაჩვენებელი არის ძალიან დაბალი და ეს ასეთი ბავშვი არ შეიძლება რომ არ შენიშნოს მშობელმა ასეთი თვისებებით ჩამოყალიბებული
ბავშვი და საჭირო არის დროზე მიექცეს ყურადღება და განისაზღვროს ტყვის შემცველობა მის სისხლში. გარდა ამისა მნიშვნელოვანი არის სისხლზე მოქმედება, ესეც მინდა გითხრათ, რომ ის იწვევს გემოგლობინის სინთეზის გარკვეულ პროცესის დარღვევას და შეიძლება მივიღოთ ანემია, მხოლოდ არ რკინა დეფიციტური ანემია. ქალბატონო ინგა, თქვენ გამოცდილი ექიმი ტოქსიკოლოგი ბრძანდებით, თქვენს პრაქტიკაში ტყვიასთან დაკავშირებული პრობლემები როდიდან ჩდება, რამდენი წლის წინ აღმოაჩინეთ პირველად და ამ პრობლემაზე რომ გვიამბობთ, ეს ახალი ამბავია, ახალი პრობლემა თუ ადრეც იყო? არ არის. მოგახსენებთ, მე წარმოვადგენ შრომის მედიცინისა და ეკოლოგიის ინსტიტუტს, სადაც სწავლობენ დასაქმებული ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობას და ის რომ ტყვია იწვევს დასაქმებულ ადამიანზე, ანუ ის ვინც ტყვის გარემოში მუშაობს და ტყვია მოქმედებს მასზე, ეს ცნობილი ფაქტია. აი ამ ინტოქსიკაციას ეწოდება სატურნიზმი და ეს ინსტიტუტი ამას წლების განმავლობაში შეისწავლიდა და მინდა მოგახსენოთ ისიც, რომ ტყვია ახალი არ არის, ტყვის მოქმედება ჯერ კიდევ შორეულ წარსულში ჰიპოკრატეს აქ დასმული დიაგნოზი ტყვის ინტოქსიკაციის. ასე რომ ეს უცხო არ არის ამდენად. დიახ. ქალბატონო ინგა, ტყვია ადვილად ხდება ორგანიზმში და ძნელად გამოდის. დღეს ამ თემაზე მუშაობისას სწორედ ამ ფორმულირებას წავაწყდი. როგორ უნდა უშველოთ უკვე ტყვიას ორგანიზმში? რამდენად რთულია მისი გამოდევნის პროცესი, რა მეთოდიკა არსებობს ამ პრობლემის მოსაგვარებლად? რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, ეხლა მე არ შევდგები რა სამკურნალო საშუალებები და რა საშუალებებია, კომპლექსური საშუალებები იმისთვის, რომ ტყვის გამოდევნა დაჩქარდეს, მაგრამ აი ბავშვის შემთხვევაში საჭიროა მიექცეს საკვებს განსაკუთრებული ყურადღება, რამე თუ ცილითა და კალციუმით მდიდარი საკვების მიწოდება ხელს უწყობს, კალციუმი ანტაგონისტია ტყვის და ხელს უწყობს მის დაჩქარებულ გამოდევნას. გარდა ამისა, ცნობილია, რომ ცხიმით მდიდარი საკვებში დიდხანს რჩება ტყვია და ამდენად ბავშვი უნდა მოარიდოთ ცხიმით განსაკუთრებულ მდიდარ საკვებს. რამდენად გრძელვადიანია, ასე ვთქვათ, მკურნალობის პროცესი? რა თქმა უნდა, გრძელვადიანია. ლადი წყარო ოჯახში თუ საიდან ხდება? ეხლა აქ თქვენს ინფორმაციაში საკვებ პროდუქციაზე ნაკლებად იყო ყურადღება გამახვილებული, აქ უნდა იყოს წარმოდგენილი როგორც შემოტანილი საკვები, ისე ადგილობრივი საკვები, რომლის შემოწმებასაც ინტენსიურად ახდენს საკვების უნებლობის დეპარტამენტი და ჩვენი მოგეხსენებათ, ჩვენი ქვეყანა ესეთი მადნეულით მოპოვებით ძალიან ცნობილია და ამ მოპოვების პროცესში სხვადასხვა მადნეულთან მინარევების სახით ყოველთვის ხდება ტყვია და გარდა ამისა არის საწარმო ობიექტები, სადაც აკუმულატორების გადამუშავება ხდება და ესეც აბინძურებს გარემოს. ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია, ამდენად აუცილებელია შეიქმნას სისტემა, რომელიც მაშინვე დაადგენს პირველად წყაროს. თუ პირველადი წყარო იქნება ლიკვიდირებული, მაშინ გამოჯანსაღების ჩვენ როგორც ამ სფეროში მოღვაწე სპეციალისტი, ტყვიაზე ბევრი საინტერესო დეტალი და მასთან ბრძოლის ბევრი გზა დაგვანახეთ. ქალბატონო ინგა, საინტერესოა, რამდენად აქცევს დღეს სახელმწიფო ამ პრობლემას ყურადღებას? თქვენ პირდაპირ კონტაქტი გაქვთ ამ პრობლემასთან, რამდენად აქტუალურია ეს პრობლემა დღეს სახელმწიფო დონეზე, საზოგადოება რამდენად აქცევს ამ პრობლემას ყურადღებას და რა არის შესაძლებელი? მოგეხსენებათ გარემოს ფაქტორები და მათ შორის ქიმიური ფაქტორი დღეისთვის წამყვანია და არა მარტო ტყვია, არამედ სხვა მრავალი ქიმიური ფაქტორიც არსებობს. ამას სჭირდება განსაკუთრებული ყურადღება და ესეთი მონიტორინგი, სისტემური მონიტორინგი, ფრაგმენტული მონიტორინგი აქ მასში არ არის და აგრეთვე უნდა იყოს ექიმებს უნდა ჩაუტარდეთ სათანადო ტრენინგები და გარდა ამისა უნდა იყოს ლაბორატორიები, რომლებიც უზრუნველყოფენ და არ ექნება მოსახლეობას გასაჭირი იმისა თუ სად გაუკეთოს ანალიზი, თვითონაცად გაიკეთოს ეს დინამიკაში მოხდეს ყველაფერი და ამდენად გარკვეული ქალბატონო ინგა, ბოლო კითხვა ჩვენი დროს, აი სასაუბრო დრო იწურება, რამდენად ფატალურია ტყვის კონცენტრაცია ორგანიზმისათვის, ადამიანისათვის, სიცოცხლისათვის? რა დროს უნდა შემოკრას ნებისმიერმა ადამიანს? იცით რა, იმდენი
იმდენ გართულებებს და იმდენ ჩამოგითვალეთ რამდენ ორგანოზე მოქმედებს და როგორ მოქმედებს თუ გავითვალისწინებთ ამ ტყვის ასეთ კომბინირებულ მოქმედებას დიახ და თუ ამას დაუპირისპირებთ ჩვენ სტატისტიკურ მონაცემებს მიხვდებით რომ საკმაოდ ყურადსაღებია ეს გარემოება მოსახლეობის ჯანმრთელობისთვის. ექიმ ტოქსიკოლოგი ინგა ღვინერია საუბრობდა პირდაპირ ეთერში მაესტროელების კითხვებზე პასუხობდა. ახლა კი ლელა სტურუა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ქალბატონი ლელა, თქვენ გაქვთ მიგიწვდებათ ხელი ყველანაირ ინფორმაციაზე, თუნდაც ამ მიმართულებით, რამდენად პრობლემურია ტყვის შემცველობა გარემოში, ჩვენს გარემოში ადამიანებისათვის საქართველოში. ზოგადად გარემოში ტყვია როგორ არის გავრცელებული, ამაზე მე ხელი არ მიმიწვდება, მაგრამ მინდა გითხრათ ადამიანის ჯანმრთელობასთან დამოკიდებულებაში კი ბატონო ტყვია ნამდვილად საკმაოდ რისკულია. როგორც იცით, ჩავატარეთ კვლევა, რომლის შედეგებსაც მოვახსენებთ 23 აპრილს 11 საათზე და უფრო დაწვრილებით გვეცოდინება ამის შესახებ. რაც შეეხება ყველაზე მაღალი მაჩვენებლების მქონე ბავშვებს, ეს იყო 16 ბავშვი, რომელთანაც გავიდა ბრიგადები საზოგადოებრივი ჯანმრთელობის წარმომადგენლების, პედიატრების და გარემოს ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები, სადაც იქნა ბავშვები შესწავლილი, გარემო იქნა შესწავლილი, რა გარემოშიც ეს ბავშვები ცხოვრობენ და ასევე იქნა გარემოს სინჯები აღებული. ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ ის ყველაზე მაღალი მაჩვენებლის მქონე ბავშვებიდან არც ერთი არ საჭიროებს გადაუდებელ სამედიცინო ჩარევებს, ხოლო დანარჩენი სამედიცინო ჩარევები, როგორიც არის თქვა სისხლის ანალიზი ჰემოგლობინზე, ფერიტინზე, C-რეაქტიული ცილის განსაზღვრა და ასე შემდეგ, რაც გაწერილია პროტოკოლით ამ ტყვით მოშხამვასთან დაკავშირებით და დამოკიდებულია იმაზე, თუ რა რაოდენობით ტყვია არის ჩვენ სისხლში, ამის კვლევები ამ შემთხვევაში წყარო რა იყო? შეგვიძლია დავასახელოთ ამ 16 ბავშვი, რომელსაც განსაკუთრებული არ შეგვიძლია ესე წყაროს დასახელება, სავარაუდო წყაროები შეიძლება გქონდეს და ეს გვაქვს რა თქმა უნდა, მაგრამ ზუსტი წყაროს დადგენა ესე მარტივი არ არის. ანალიზები იქნა აღებული და როგორც კი იქნება პასუხი გარემოს ეროვნული სააგენტოდან, რა თქმა უნდა, ესეც გასაჯაროა. იუნისეფის კვლევა მოგცემს ამაზე პასუხს თუ არა? რომელსაც ველოდებით ჩვენ ყველა. იუნისეფის კვლევა მოგცემს გარემოს რომელიც წყარო არის პასუხისმგებელი ტყვის შემცველობაზე, ამაზე იუნისეფის კვლევა, მიქს კვლევა, რომლის შედეგები ახლა იქნება წარდგენილი, ვერ მოგცემს. თუმცა ეს ჩაღრმავებული კვლევა, რაც მე ვახსენე და რომელიც ჩატარდება ყველა ბავშვის ოჯახში, რომელსაც 10 და მეტი მიკროგრამი დეცილიტრზე ექნება სისხლში ტყვის შემცველობა, ეს გარკვეულ სავარაუდო შედეგებამდე მიგვიყვანს. თუმცა გარდა ამისა, იმისათვის რომ ზუსტად დავადგინოთ რა შეიძლება იყოს წყარო, გვაქვს მოლაპარაკებები როგორც სახელმწიფო შიგნით სხვადასხვა უწყებებს, ასევე საერთაშორისო ექსპერტებს და უახლოეს დღეებში ჩამოვყალიბდებით რა მიმართულებით წავალთ ტყვის ჯერ არ გვაქვს ისევ კონკრეტული გეგმა ან მიმართულება, რომლითაც უნდა ვებრძოლოთ ამ პრობლემას, რომელი უწყებები უნდა ჩაერთონ ამაში, იმიტომ რომ გააქვთ, აი რომ მოგვიყვეთ ამაზეც, როგორ აპირებთ რომ ვებრძოლოთ ამ მნიშვნელოვან პრობლემას. ზოგადად ვაპირებთ პირველ რიგში, ვინაიდან 1578 ბავშვს ჩაუტარდა ეს კვლევა და დავადგენთ ზუსტად რომელს ჰქონდა 5 მიკროგრამი დეცილიტრზე მეტი, 10 მიკროგრამი დეცილიტრზე მეტი და ასე შემდეგ. ყველა ამ ბავშვებს, როგორც გითხარით, სამედიცინო ჩარევა და გარემოს ეროვნული სააგენტოს მხრიდან ჩარევა, რომ გარემოში იქნას განსაზღვრული, ეს ჩატარდება. ეს არის უახლოესი გეგმა. რაც შეეხება ცოტა შორეულ გეგმას, რომელიც გულისხმობს იგივე, რაც ქალბატონმა ინგამ ახსენა, რომ საჭიროა მონიტორინგი, ეპიზედამხედველობა, ეს არის მარტო ჯანდაცვის უწყების და რომელიმე კერძო უწყების საქმე არ არის, რა თქმა უნდა, და ამიტომ გრძელვადიანი გეგმა
ყველა უწყების საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით შემუშავდება უახლოეს დღეებში და იქნება ცნობილი. ჩვენ რეალურად ამ პრობლემის შესახებ შევიტყვეთ მას შემდეგ, რაც ნიუ-იოტკში ქართველი ემიგრანტის სისხლში აღმოაჩინეს ტყვიის შემცველობა. მანამდე ამერიკელებს რომ არ ეთქვათ, რომ საქართველოს მოქალაქის სისხლში არის ტყვია, ჩვენთან ამ მიმართულებით არაფერი არ კეთდებოდა? ქალბატონმა ინგა მე მგონი აგიხსნათ, რომ წლების განმავლობაში ჩვენთან ხდებოდა ამის შესწავლა და ის რომ თქვათ იგივე ეთილირებული ბენზინის შემოტანა იქნა აკრძალული, ამის ერთ-ერთი გამოხატულებაა. ზოგადად ჩვენ პირადად დაავადებათა კონტროლის ცენტრმა და ჯანდაცვის სამინისტრომ 2015 წლიდან დაიწყო ამ მიმართულებით მუშაობა და ვაგრძელებთ მუშაობას. ის რომ მიქს კვლევაში და არავის არ ჩაუდია აქამდე ტყვის კომპონენტი იქნა ჩადებული, სწორედ იმის გამოხატულებაა, რომ ამ მიმართულებით მუშაობთ. ნახოთ რა შედეგები გვექნება და ეს შედეგები დაგვახანახებს უფრო მეტად რა მიმართულებით უნდა წავიდეთ. 23 აპრილს გახდება ცნობილი კვლევის შედეგები. ქალბატონო ლელა, საინტერესოა, ამის შემდეგ უნდა დაისახოს ახალი სტრატეგია ამ პრობლემასთან ბრძოლის. სავარაუდოდ რა დრო დაჭირდება დაავადებათა კონტროლის ცენტრს საკუთარი რეკომენდაციებისათვის კომპლექსურად სხვადასხვა უწყებებს წარმომადგენლებს აიყო ამ თემასთან დაკავშირებით პირველი სამუშაო შეხვედრა გამართული, რომელიც მოგცემს კონკრეტულ ვადებს, რა ვადებში გვექნება ამ პრობლემასთან ბრძოლის ახალი სახელმწიფო გეგმა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი რეკომენდაციებს ამ მიმართულებით არც გუშინ დაუწყია და არც გუშინ წინ 2015 წლიდან იძლევა ამ რეკომენდაციებს, არაერთი კვირეული ჩატარდა ტყვიასთან დაკავშირებით და არაერთი მანამდე აღმოჩენილ შემთხვევაში იქნა ჩატარებული სამუშაოები როგორც პედიატრებთან, ასევე ოჯახის წევრებთან და ასე შემდეგ. რაც ეხება დაავადებათა კონტროლის ცენტრს, იგი გააგრძელებს რა თქმა უნდა თავის საქმიანობას, ასევე ძალიან მათ იქნება ჩართული სერიოზულად ამ ბავშვების ოჯახების გამოკვლევაში და ასევე გაგრძელდება. ასევე ჯანდაცვის სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ამ კვლევაში, ვისაც მაღალი ქონდა შემცველობა, ყველა ბავშვს მის დედმამიშვილებს 18 წლამდე ყველა გამოკვლევა, რომელიც იქნება საჭირო, ჩაუტარდება უფასოდ. ეს არის რისი განსხვავებაც დღეს შემიძლია და რაც შემიძლია გითხრათ, დანარჩენს დაველოდოთ 23-ს, არაერთი შეხვედრა ჩატარდა უკვე უწყებათა შორისი, დღესაც ერთ-ერთი შეხვედრა ჩატარდა სწორედ უწყებათა შორისი შეხვედრა და დაველოდოთ 23-ს. დაველოდოთ ამ შედეგებს. ქალბატონო ლელა, 1578 კვლევის მონაწილე იყო. თუ იმ შემთხვევაში თუ რომელიმე სხვა ოჯახმა აღმოაჩინა მისი ოჯახში მცხოვრები ბავშვის მდგომარეობა, რომ არ შეესაბამება სტანდარტებს, საფრთხის შემცველია, ამ ბავშვისთვისაც უფასო იქნება მკურნალობა, შესაბამისი პროცედურები, ღონისძიებები? ამ ეტაპზე უფასო იქნება მხოლოდ მიქს კვლევაში მოხვედრილი ბავშვების და მათი ოჯახის წევრებისთვის. რატო ესეთი დაყოფა ამ შემთხვევაში? ასეთი დაყოფა იქ, სადაც ვიცით უკვე სისხლში რა მდგომარეობა, ამაზე არის სახელმწიფო პროგრამა. ეს რაც შემიძლია ამ ეტაპზე გითხრათ. შემდეგში რა იქნება, დაველოდოთ 23 აპრილს და ყველაფერი გახდება ცნობილი. ნაბიჯ მივდივართ, ერთ დღეში ვერც ტყვის პრობლემა, ვერც სიგარეტის პრობლემა და ასე შემდეგ ვერ გადაწყდება. რაც მთავარია, ეს არ არის საპანიკო მდგომარეობა, ნამდვილად არა გვაქვს, ტყვის გამოდევნა ორგანიზმში შესაძლებელია, ძალიან მაღალი მაჩვენებელი, არც ერთ ბავშვი არ დადასტურებულა და იქ სადაც დადასტურება შედარებით მაღალი იყო. იმ შემთხვევაშიც ბავშვებს აქვთ პრინციპში პრაქტიკულად ჯანმრთელები არიან, ჰოსპიტალიზაცია და ხელატიზაცია არავის არ ჭირდება, ასე რომ პანიკა არ არის ნამდვილად საჭირო, ყველა სამედიცინო ანალიზი ლაბორატორიული თუ ინსტრუმენტული ჩატარდება და ნამდვილად მივხედავთ და პრინციპში პრაქტიკულად ჯანმრთელია ყველაზე მაღალი შემცველობის მქონე ბავშვები. დიდი მადლობა ლელა სკურუა, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი. როგორც სტუმრებისგან შევიტყვეთ და გავრცელებული ინფორმაციითაც დასტურდება, საქართველოში დაბინძურების ძირითადი წყარო სამშენებლო მასალებია. ძირითადად კი ტყვიის შემცველი საღებავი, ასევე საწვავის შემადგენლობა და გამონაბოლქვი, ასევე უხარისხო საგნები, მათ შორის საყოფაცხოვრებო ნივთები და ცალკეა გამოსაყოფი უხარისხო სათამაშოები. ასევე საკვებიც ხდება ამ ჩამონათვალში.
ხდება თუ არა საკვები ტყვია საკვებში აი ამაზე გავამახვილოთ ყურადღება აქცენტი მხოლოდ სუნელებზე კეთდება ჯერჯერობით და პირველი საგანგაშო ინფორმაცია ამ მიმართულებით გარკვეული პერიოდის წინ სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამისმა სამსახურებმა გაავრცელეს, სადაც კომპეტენტურმა პირებმა მოკლედ აგიხსნით საფრთხის აღმოჩენის შემდეგ კვლევა ჩაატარეს ჯერ ქართველ ემიგრანტებზე, შემდეგ კი ქართულ სუნელებზე გავიდნენ, თუმცა კონკრეტულ პასუხებს ამ საფრთხის შემცველ საკვებთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრის სურსათის ეროვნული სააგენტო სურსათის უნებლობის დეპარტამენტის უფროსისაგან გია მიქაძისაგან მოვისმენთ უკვე პირდაპირ ეთერში. ბატონო გია, უკაცრავად ნოე მეგრელიშვილი ყავს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელი. უკაცრავად ბატონო გია, დიდი ბოდიში ვერ დავინახე მონიტორზე ვინ ყავდა სტუმარი. ბატონო გია, საკვებთან დაკავშირებით რა მონაცემები აქვს სურსათის უნებლობის სამსახურს ამ ეტაპზე? სუნელებში რომ არის პრობლემა, ეს არაერთმა კვლევამ დაადასტურა, ბოლოშიც გაირკვა რომ განსაკუთრებული საფრთხის შემცველი ზაფრანა არის, ყვითელი ყვავილი. რა ვითარება საქართველოში საკვებთან მიმართებაში ტყვიის შემცველობასთან დაკავშირებით, როგორია თქვენს ხელთ არსებული ბოლო მონაცემები? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ზოგადად მინდა გითხრათ რომ აქ თქვენი წინა გამოსვლელი ქალბატონი ინგა გვინერია ტოქსიკოლოგი ამბობდა რომ სისტემური მონიტორინგი არის საჭირო სხვადასხვა კატეგორიის საქონელზე, მათ შორის სურსათზეც. მე მინდა გითხრათ რომ სურსათის ეროვნული სააგენტო წლების განმავლობაში და ეს არ დაწყებულა არც წელს და არც ჩარშან ახორციელებს სურსათის სხვადასხვა კატეგორიებში ტყვის შემცველობაზე კვლევას. ეს წლების განმავლობაში მიმდინარეობს, თუმცა 2017 წლიდან ეს კიდევ უფრო მეტად გაფართოვდა, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ნიუ-იოტკის ჯანდაცვის დეპარტამენტიდან მივიღეთ ჩვენ შეტყობინება და ჩვენ მათთან ინტენსიური კომუნიკაცია ჰქონდა, გამოვართვით ყველა მასალა მათ და სუნელ სანელებლებში იყო აღმოჩენილი მაღალი რაოდენობის ტყვის შემცველობა და აქედან გამომდინარე, ჩვენც რა თქმა უნდა უფრო გავაძლიერეთ მონიტორინგი. 2017 წელს აღებული იქნა 2000-მდე ნიმუში სურსათის, მათ შორის მინდა გითხრათ რომ 2018 წელს 1176 ნიმუში იქნა აღებული სხვადასხვა კატეგორიის სურსათზე და დარღვევა ჰქონდა ჩვენ მხოლოდ ნედლრძეში, ეს იყო 15 შემთხვევა საერთო აღებული ნიმუშებიდან და ჰქონდა ასევე 8 შემთხვევაში სუნელ სანელებლებში დარღვევა, გადაჭარბებული რაოდენობა ტყვია ნორმატივებთან შედარებით. თუმცა აქვე მინდა გითხრათ რომ 2017 წელთან შედარებით დარღვევის მაჩვენებელმა სამჯერ მოიკლო სურსათში ტყვის შემცველობის მხარეები. ბატონო გია, თქვენი ცხოვრება თუ შეიცვალა მას შემდეგ, რაც ამერიკელებმა აღმოაჩინეს, რომ სუნელებში არის ტყვის შემცველობა, ისევ სანელებლები იყენებთ აქტიურად სანელებლებს? ხო, აქვე მინდა კიდევ ერთი რამ დავამატო, რომ ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტთან ინტენსიური კომუნიკაციის შედეგად ჩვენ მათ მივმართეთ კითხვით, რამდენად არის კავშირი ბავშვებში გამოკვლეულ ბავშვის სისხლში აღმოჩენილ ტყვიასა და ამ სუნელ სანელებლებს შორის, რომელიც ერთმნიშვნელოვნად მათ მოგმართეს, რომ ეს კავშირი არ დგინდება. რადგან ახლა 2 და 3 წლის ბავშვს, რა თქმა უნდა, სუნელს და სანელებლებს არავინ არ აძლევს საკვებად, ხო? აქედან გამომდინარე, თუმცა ეს არ არის, რა თქმა უნდა, დამშვიდების საფუძველი და ჩვენ ვაგრძელებთ ამას, წელს კიდევ უფრო დიდი რაოდენობით ნიმუშებს ავიღებთ და გამოვიკვლევთ. მაგრამ რა წილი აქვს სურსათს კონკრეტულად ადამიანებში ტყვის დაგროვებასთან დაკავშირებით, ეს უკვე სხვა საკითხია და ამაზე არაერთხელ ითქვა, რომ უწყებათა შორისი შესაბამისი ღონისძიებები არის გასაკეთებელი. ანუ პროდუქტების შემოწმება ხდება მას შემდეგ, რაც ისინი ბაზარზე მოხვდება, ვიდრე ბაზარზე მოხვდება პროდუქტი, რაიმე შემოწმებას გადის თუ არა? დიახ, მე გითხარით, რომ აი ნედლრძეში ქონა დარღვევები. ნედლრძე ეს არის პირველადი წარმოების დონეზე აღებული რძე, მოწველილი ახალი. ასევე ჩვენ ვიღებთ ნედლს, მაგალითად ხორცს, ახალ ხორცს და ასე შემდეგ. სხვადასხვა დასახელების და სხვადასხვა კატეგორიის სურსათს, მათ შორის როგორც ცხოველურს, ასევე არაცხოველურს, მათ შორის ბავშვთაკვებას, მაგალითად 2018 წელს 48 ნიმუში იქნა გამოკვლეული ბავშვთაკვების. და დარღვევები რამდენი არის აღმოჩენილი? არც ერთი დარღვევა არ ქონია. დარღვევა ბავშვთაკვებას ჩვენ არ ქონდა, არც არაცხოველური წარმოშობის სურსათში, გარდა სუნელებისა და სანელებლებისა. დარღვევა ქონდა მხოლოდ 2 კატეგორიის სურსათში, ნედლრძეში და სუნელებში და სანელებლებში. ბატონო გია, საინტერესოა, აი, რამდენიმე შემოწმება ჩაატარეთ მას შემდეგ, რაც
ამერიკულმა შესაბამისმა უწყებამ ეს ინფორმაცია გაავრცელდა და გაავრცელა და პრობლემა გააქტიურდა საქართველოშიც ამაზე მსჯელობა რამდენჯერმე შეამოწმეთ. არის თუ არა განმეორებითი დარღვევები ერთი და იგივე მწარმოებელთან თუნდაც აღმოჩენილი? არის ასეთი შემთხვევაც, კონკრეტულად ეს ძირითადად ეხება აგრარულ ბაზრებს, სადაც კონკრეტულად იყო მიუკლევადი. ესეც რო გითხრათ. მე მინდა გითხრათ, რომ მიუკლევადი იყო ის სუნელები და სანელებლები, რომლებიც ჩვენ ყველაზე დიდი რაოდენობა ნარჩენები ტყვის შემცველობა, სადაც აღმოჩნდა, ეს იყო აგრარულ ბაზრებში აღებული სუნელები და სანელებლები, სადაც ეს იყო მიუკლევადი, ანუ არ იყო ჩვენთვის მიკვლევადი ის ბიზნეს ოპერატორი, მეწარმე ასე ვთქვათ, რომელმაც აწარმოა სუნელი და სანელებელი. თუმცა ზუსტად ამის გამო ჩვენ მივიღეთ დროებითი ზომები, რომელიც ძალას შევიდა 2018 წლის თებერვალში და 2 წლის განმავლობაში იმოქმედებს. კონკრეტულად სუნელებთან და სანელებთან. იმპორტირებულ საქონელთან დაკავშირებით რა ხდება, რაც საქართველოში შებოდის? იმპორტირებულ სურსათთან დაკავშირებით ამას ჩვენ საზღვარზე იკვლევს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტი და ამასთან დაკავშირებით მათ აქვთ ეს ინფორმაცია თუ რა რაოდენობით არის იქ დარღვევა. თქვენ არ გაქვთ მონაცემები, არ დაინტერესებულ ხართ რა შემოდის საქართველოში? აიყო ტყვიასთან დაკავშირებით დარღვევები, თუმცა მე გამიჭირდება ეხლა გითხრათ რომელ სურსათთან დაკავშირებით იყო ეს. ბატონო გია, არის ესეთი პრობლემა, გამოითქმება მოსაზრება, რომ ერთ-ერთი დამაბინძურებელი ტყვის მიმართულებით არის საწვავი, შემდგომში გამონაბოლქვი და პროდუქტი, რომელიც სწორედ გზის პირას იყიდება ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა სახით. ამ მიმართულებით არის თუ არა რაიმე რეგულაცია, არის თუ არა რეკომენდაციები მოსახლეობისათვის? მე ვიცი, რომ თქვათ, გამონაბოლქვში გზის პირას დადებული პროდუქტი არ უნდა ვიყიდო. თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი გზაზე პროდუქტს ყიდულობს. იგივე არის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების პროდუქტები, მწვანილი, პამიდორი. გზაზე პოპულარულია ამ ყველაფრის ყიდვა. არის თუ არა რისკჯგუფი მსგავსი პროდუქტი ადამიანებისათვის ტყვის შემცველობასთან? რაც შეეხება გარევაჭრობას ზოგადად სურსათ ეროვნული სააგენტოს კომპეტენცია არ არის, თუმცა თუ თქვათ ვიტყვით, რა თქმა უნდა, რისკის შემცველი არის ისეთი სურსათი, რომელიც კონკრეტულად გზის პირებზეა განთავსებული, თუ ამ შემთხვევაში თუ თქვათ ბენზინია ტყვიით დაბინძურებული, ხო გამონაბოლქვი მაინც აქედან უნდა მოხდეს. თუმცა როგორც ჩემთვის ცნობილია, ბენზინში არ აღმოჩნდა ტყვის მაღალი შემცველობა მონიტორინგის დროს, მე ასეთი ინფორმაცია მაქვს. თუმცა ჩვენ სურსათ ეროვნული სააგენტო და უწყებათა შორისი კომისია, რომელიც აი შეხვედრაზე ქალბატონ ალიამაც ილაპარაკა, მინდა გითხრათ, რომ თავრობის დადგენილებაც იქნება კონკრეტულად იმ ღონისძიებების შესახებ, რომლებმაც სხვადასხვა უწყებებმა უნდა განახორციელოთ, მათ შორის სურსათ ეროვნული სააგენტო კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვაფიქსირებთ, რომ წლების განმავლობაში აწარმოებს ზუსტად სისტემურ მონიტორინგს სურსათის სხვადასხვა კატეგორიებში ტყვის შემცველობასთან დაკავშირებით. ამ მონიტორინგის შედეგები არ მიგვიყვანს იმაზრამდე, რომ შესაძლებელია კანონმდებლობა, რეგულაციები გამკაცდეს სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის გეგმება. მე მგონი პირველ რიგში გასაკეთებელია თუ რა წილი აქვს სხვადასხვა საქონელს ამ შემთხვევაში გარემოს ობიექტებს მაგალითად ან იგივე საყოფაცხოვრებო ნივთებს თუ სხვა სამშენებლო მასალას თუ რა წილი აქვს მას ამ კონკრეტულად და ეს ყველაფერი ცხადი გახდება 23 აპრილს, აი როგორც დაანონსდა, როდესაც ცხადი გახდება უკვე ბავშვებში 1600-მდე ბავშვია მე მგონი გამოკვლეული, მათში რა რაოდენობის და როგორი შედეგები გვექნება. აქედან გამომდინარეა ეს ყველაფერი. მოკლედ 23 აპრილს ველოდებით, საინტერესოა რა შედეგი იქნება, რა მონაცემებს გაჩვენებს? ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს შედეგები ზოგადად, იმიტომ რომ ზუსტად ამის შემდეგ გაიწერება ის სამოქმედო გეგმა, რომელიც ყველასთვის იქნება სავალდებულო, ყველა სახელმწიფო უწყებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში გვერდებოდა გია მიხაძე, სურსათის სუნებლობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა. როგორც იქნება, ნოდარ მეგრელიშვილს დაუბრუნდებით. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელი. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, ჩვენ აქ ბევრი ვისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით, ითქვა, რომ ტყვის წყარო შეიძლება იყოს როგორც ნიადაგი, ჰაერი, საწვავი. ამ მიმართულებით თუ გაქვთ თქვენს უწყებას ჩატარებული გარკვეული კვლევები, როგორც ვიცით, ბოლო კვლევა ეხებოდა საწვავს და ასევე ჰაერს. რა შედეგები გვაქვს ამ მიმართულებებით?
მოგახსენებთ, ეს არ არის კვლევა, ეს არის უწყვეტი მონიტორინგი ჰაერის კუთხით, სამინისტრო ზომავდა წლების განმავლობაში და ეხლა რა თქმა უნდა ზომავს ატმოსფერულ ჰაერში ტყვის შემცველობას და მინდა გითხრათ, რომ წლების განმავლობაში არ დაფიქსირებულა ტყვის შემცველობის ნორმის გადაჭარბება, ზღვრული ნორმის გადაჭარბება და პირიქით ეს კონცენტრაცია შეიძლება ითქვას წლიდან წლამდე იკლებს ატმოსფერულ ჰაერში, გაცილებით უფრო მცირეა ატმოსფერულ ჰაერში ტყვის შემცველობა ვიდრე ეს ევროპული და დღეს უკვე ეროვნული ზღვრული ნორმაა. გარდა ამისა, მიუხედავად ამისა, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენმა სამინისტრომ 2018 წლის სექტემბრიდან დაიწყო გაცილებით უფრო ფართომასშტაბიანი კვლევა ტყვის შემცველობის ატმოსფერულ ჰაერში და დღესდღეობით 100-ზე მეტ ლოკაციაზე, დედაქალაქის 100-ზე მეტ წერტილში იქნა სინჯიაღებული ტყვის მიმართულებით, არც ერთ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა ზღვრული ნორმის გადაჭარბება. და ეს სრულიად ლოგიკურია იქიდან გამომდინარე, რომ ატმოსფერულ ჰაერში ტყვის მოხვედრის უმთავრესი წყარო შეიძლება იყოს ტყვიაშემცველი ბენზინი, თუმცა ქვეყანაში წლების განმავლობაში აკრძალული ტყვიაშემცველი ბენზინის მოხმარება და ყველა კვლევა, ყველა მონიტორინგი, სახელმწიფო კონტროლი იქნება ის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევა თუ ჟურნალისტური გამოძიების ფარგლებში შემოწმებული ბენზინის ხარისხი, აბსოლუტურად ყველა შემოწმება ადასტურებს, რომ ქვეყანაში არ მოიხმარება ტყვიაშემცველი ბენზინი და პირიქით ტყვის შემცველობა ბენზინში არის ძალიან მცირე, ან პრაქტიკულად აღმოუჩენადი ლაბორატორიულად იმდენად მცირე. ანუ თქვენი მონიტორინგის შედეგებიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამორიცხულია, რომ საქართველოში ტყვის შემცველობის გაზრდის მიზეზი იყოს ჰაერი ან საწვავი. თქვენ რას ფიქრობთ, ან რა მონაცემები გაქვთ, აბა საიდან ხვდება ადამიანების სისხლში ტყვის მაღალი შემცველობა? რა შეიძლება იყოს წყარო? ნიადაგი ეს თუ არის გამოკვლეული? ნიადაგის კვლევაც ხდება ნამდვილად, წყალში ხდება ტყვის კვლევა. ზოგადად ადამიანის ორგანიზმში ტყვია შეიძლება მრავალი წყაროდან მოხდეს, უმთავრესად ყველაზე ცნობილი და ყველაზე გავრცელებული მთელ მსოფლიოში ეს არის რა თქმა უნდა ტყვიაშემცველი საღებავები და ძალიან დიდი ალბათობით ეს მაჩვენებლები რაც დაფიქსირდა თუნდაც იმ 16 ბავშვი რაც უკვე გაცხადებულია, ძალიან დიდი ალბათობით უკავშირდება საღებავების ტყვიაშემცველი საღებავების მოხმარებას სხვადასხვა სექტორში, ეს იქნება სამშენებლო სექტორი, სათამაშოები, იგივე კვების პროდუქტებში აღმოჩნდა როგორც იცით დიდი ალბათობით საღებავით გაბევრებული სუნელი, ესე ვთქვათ, სადაც ტყვის შემცველობა ძალიან მაღალი იყო. ანუ უმთავრესად ეს უნდა იყოს პირადად ჩემი ვარაუდით საღებავის პრობლემა. რაც შეეხება ატმოსფერულ ჰაერს, ნამდვილად 4 უმსხვილეს ქალაქში ტარდება ტყვის მონიტორინგი, ეს არის თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, რუსთავი, არც ერთ მათგანში არ ფიქსირდება ზღვრული ნორმასთან მიახლოებაც კი შეიძლება ითქვას. შესაბამისად პრაქტიკულად გამორიცხულია, რომ ტყვით მოწამვლა იყოს გამოწვეული ატმოსფერული ჰაერის შედეგად. ეს შეიძლება იყოს შენობის შიდა ჰაერის პრობლემა, მაგალითად შეიძლება იმ ბავშვების მამები იყვნენ მონადირეები, რომლებიც სახლში ასხავენ საფანტის ტყვიას, ესე ვთქვათ, ადნობენ და ეს ბავშვები ხდებიან აი ამ ზემოქმედების ქვეშ. ბატონო ნოე, იუნისეფის კვლევასთან დაკავშირებით, კვლევა წყაროების გამოვლენის მიზნით. იუნისეფის კვლევასთან დაკავშირებით, თქვენი მონიტორინგის შედეგები გამოიყენეს იუნისეფის კვლევის პროცესში თუ მათ თავისი სპეციალისტები ყავდათ ჩამოყვანილი? იუნისეფის კვლევა ლაბორატორიულად ამოწმებდა მხოლოდ სისხლში ტყვის შემცველობას და არა გარემო პირობებს და ამასთანავე რამდენადაც ვიცი თან ერთოდა ამ ლაბორატორიულ კვლევას კითხვარი, ანუ იმ მიზნით რომ დაედგინათ სავარაუდო წყარო. მას შემდეგ რაც ეს კითხვარი მოგწევს გარკვეულ მიმართულებებს, სავარაუდო ეჭვის საფუძველს გააჩენს, შემდეგ გააქტიურდება სწორედ ეს შემოწმება იმ მიზნით რომ დადგინდეს წყარო. თუ საიდან მოხდა ამ ბავშვებში, თქვია კონკრეტულად რამ გამოიწვია მათში ესეთი მაჩვენებლები. ანუ თქვენს 23 აპრილს ელოდებით, როგორც ჩვენ და როგორც ის უწყებები, რომლებიც ჩართულები არიან. ნამდვილად, ჩვენც 23 აპრილს ველოდებით, რომ ამ კითხვარის შედეგები, გაანალიზებული შედეგები მივიღოთ, რომ გამოიკეთოს ის სავარაუდო წყაროები და შემდეგ უკვე ლაბორატორიული კვლევით მივაგნოთ რეალურ წყაროს. რეკომენდაცია რა გაქვთ? ამაზეც რომ გითხრათ, როგორც გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელს, რა რეკომენდაცია გექნებათ, რომ არ ვიყოთ რისკჯგუფში, არ იყოს ქვეყანაში პრობლემა ჰაერის კუთხით და ტყვის შემცველობა არ იყოს მაღალი ჰაერში?
ტყვიის შემცველობასთან დაკავშირებით, როგორც აღნიშნე, უმთავრესი წყარო ეს არის ტყვია შემცველი ბენზინი და ამ კუთხით მოსახლეობის მიმართ ვერანაირი რეკომენდაცია ვერ გვექნება და ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ აკონტროლოს და აკონტროლებს კიდევაც ჩარჩან 2018 წელს 250 სინჯი იქნა აღებული ბენზინგასამართ სადგურებზე, 240 სინჯი გაიგზავნა აკრედიტებულ საერთაშორისო აკრედიტაციის მქონე შვეიცარიულ ლაბორატორიაში და ყველა სინჯში აბსოლუტურად დადასტურდა, რომ ბენზინი არ შეიცავს ტყვიას. რაც შეეხება ზოგადად ტყვიის უმცირესი მიზერული წყაროები არის შეშის მოხმარება, არის იგივე ხუნდების წვეთა, არის თქვენ გაგიკვირდებათ, მაგრამ ბუნებრივი აირის მოხმარებაც კი. ეს მიზერული წყაროები სწორედ არის იმის მიზეზით, რომ ატმოსფერულ ჰაერში მთელ მსოფლიოში ყველა ურბანულ გარემოში მიზერული რაოდენობით მაინც არის და სავარაუდოდ კიდე დიდხანს იქნება. თავარი ის არ იყოს ზღვარზე მეტი და იყოს აი მოსაფრთხო ზონაზე, როგორც არის. დიდი მადლობა. ნოე მეგრელიშვილი გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელი გვერდებოდა. პირდაპირ ეთერში მოკლედ გავარკვიეთ ის, რომ ზოგჯერ ნასროლ ტყვიაზე უფრო საშიშია ის ტყვია, რომელიც შეიძლება იყოს ჰაერში, საკვებში, კედლებში და ასე შემდეგ. ნახოთ, გაველოდოთ 23 აპრილს, ყოველ შემთხვევაში აქცენტები კეთდება იმაზე, რომ ახალი სტრატეგია სწორედ 23 აპრილს გამოქვეყნებული კვლევის შედეგებზე ბავშვებთან მიმართებაში და სავარაუდოდ ეს გავლენას იქონიებს დიდების ჯანმრთელობის მდგომარეობაზეც ამ პრობლემასთან მიმართებაში. თავარია დადგინდეს წყარო, საიდან ვიწამლებით ტყვიით. სავარაუდოდ ერთ-ერთი წყარო, რაც შეგვიძლია ვთქვათ, იქნება იმპორტირებული დაბალხარისხიანი სათამაშოები, რომელიც შეიძლება შემოდის ასევე სამშენებლო მასალა და მაინც მოუწევს ხელისუფლებას კონტროლის გამკაცრება ალბათ იმაზე, რაც შემოდის საქართველოში, რადგან როგორც გითხარით, ევროპასთან დაახლოება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ევროპული სტანდარტები უნდა დავაკმაყოფილოთ ძალიან ბევრი მიმართულებით. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. ეს იყო მაესტროელების მთავარი თემა დღეს ტყვიაზე ვისაუბრეთ. ნანუკა იორდანიშვილი, თორნიკე კვერენჩხილაძე, ირაკლი მაისურაძე. ირაკლი რჩება თქვენთან ერთად ახალ ამბებს მოგიყვებათ. ნახვამდის. კარგად გრძანდებოდა.